Ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ მუშევანამდე მისასვლელი საავტომობილო გზის მოწყობის აქტიური სამუშაოები დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მოინახულა. აღნიშნული სამუშაოები რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობს და ჯამში 3 კილომეტრამდე სიგრძის და 6 მეტრამდე სიგანის გზა მოეწყობა. Ადგილობრივი თვითმართველობის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა წარმოადგენს. დღეს ჩემს გუნდთან ერთად სოფელ მუშევანში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები მოვინახულეთ. სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს და უკვე უახლოეს დროში დასრულდება. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 300,000 ლარს შეადგენს. სიგძიდან გამომდინარე და ღირებულებიდან გამომდინარე გადაწყდა, რომ ეტაპ-ეტაპ განხორციელებული იყო და უკვე მეოთხე წელი არის სამ ეტაპად ამ გზის მშენებლობა განხორციელდა. ჩვენ გავაგზავნებთ კვლავ სამუშაოებს და სოფლის ცენტრამდე ავიყვანთ გზას.